მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს გავაგრძელებ საუბარს საკვებ დანამატებზე, რომელიც წონაში კლებაში ეხმარება და აქვე უპასუხებ კითხვა იყო ესეთი, რომ რატო ფოკუსირდიო ამ ბევრი ვიდეოები რატო გაქვს წონაში კლებაზეო და რაღაც სხვა რაღაცები უფრო გვაინტერესებსო და ეხლა ორ რამეს ვიტყვი. ერთი არის რომ ჯერ ერთი ასე არ არის, ანუ მთავარი ვიდეოები, ჩემი მთავარი ვიდეოები ზოგადი მედიცინიდანაა, შინაგან მედიცინას ეხება, რაც ჩემი სფეროა. რაც შეეხება აი ამას, რომელიც თქვათ დამატებით, რასაც ვაკეთებ, წონაში კლებაზე ფოკუსირდი იმ მიზეზის გამო, რომ მედიცინაში წონაში კლება ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მოდიფიცირებადი რისკ ფაქტორია. სიგარეტისთვის თავის დანებების გარდა და წონაში კლების გარდა ასეთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოდიფიცირებადი რისკ ფაქტორი არ გვაქვს მედიცინაში. შესაბამისად, ამით მე შემიძლია დავეხმარო პოპულაციის ყველაზე დიდ პროცენტს, იმიტომ რომ ადამიანების დიდ ნაწილს საქართველოში თითქმის პოპულაციის 50% ან ჭარბწონიანი, ან სუქანი, შესაბამისად უდიდესი პრობლემაა ჭარბიწონა და ეს არის ზუსტად ის გზა, რითიც შეიძლება რომ ყველაზე მეტ ადამიანს დავეხმარო და ყველაზე მეტ ადამიანს დავეხმარო აირიდოს მომავალში გულსისხლძარღვთა დაავადებები, მაღალი წნევა, ინსულტი, ინფარქტი და კიდე ბევრი სიმსივნე, რომელიც სინამდვილეში ჭარბწონას უკავშირდება. ანუ ჭარბწონასთან ბრძოლით შენ ებრძვი სინამდვილეში დაავადებების უმეტესობას. ამიტომ არის რომ ფოკუსირებული ვარ ჭარბწონაზე, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამეა, რაც შეუძლია რომ ადამიანმა თავის ჯანმრთელობისთვის გააკეთოს. მეორე ყველაზე მთავარი მიზეზი არის, რომ ადამიანების 90% ვინც მეტი დაიკლო წონა 5 წელიწადში ისე ვინაზღაურებს თავის დაკლებულ წონას, ანუ სწორად დაკლებული და შენარჩუნებული წონა ძალიან ძნელი და იშვიათია. შესაბამისად, რაც მეტად და რა არის მედიცინა, მედიცინა არის, რომ სინამდვილეში მედიცინა აკეთებს რას? რაც მეტი, მაგალითად არის მკურნალობის მეთოდი, ვთქვათ, ან წონაში კლების მეთოდი და პოპულაციის ყველაზე დიდ პროცენტზე, რამაც ყველაზე კარგად იმუშავა და რამაც ყველაზე ხანგრძლივად იმუშავა, ამებს აღწერა ხდება. ხო და აღწერა ხდება და ამის დაფიქსირება ხდება. და მე ჩვენ ხო არსებობს მილიონი გზა. ადამიანმა შეიძლება დაწყებული იქიდან რომ სოსისის დიეტა გამიგია, რომ დღეში ერთ სოსის ჭამენ ხოლმე, ერთ არა რამდენიმეს, მაგრამ მხოლოდ სოსის მოკლედ მონოდიეტა, დამთავრებული თხილის დიეტით და გაგრძელებული კეტო დიეტით და ასე. ხო, ანუ ხმელთაშუა ზღვის დიეტა და ატკინსი და ასე შემდეგ, ბევრნაირი დიეტებია. ხო და ანუ ითქვა არის მანდ რომელი მუშაობს, მეორეს მხრივ არის მილიონი დანამატი, ხო? მილიონი არა, რა თქმა უნდა, ბუკვალურად, მაგრამ 100-ზე მეტი საკვები დანამატია, რომელიც პრომოცირდება როგორც წონაში კლებისთვის და ითქვათ ადამიანებს, რომელი ჯობია მეტიც, მაგალითად, ადამიანების დიდი ნაწილი დამოკიდებულია ტკბილზე, შოკოლადზე და აქვს ზოგს კომპულსური ჭამა, ზოგს ემოციური ჭამა, ზოგს დიდი ულუფებით ჭამა და ეს დიდი გაჭირვება ამ ადამიანების, ხო და მათ აინტერესებთ, რომ სინამდვილეში რა ჯობია, ანუ რითი დავეხმარო ჩემს ორგანიზმს. გასაგებია, რომ ანუ ვიღაცა იტყვის, რომ ნებისყოფა და всё მორჩა, ყველაფერია ნებისყოფა. გასაგებია, მაგრამ ძნელია, ანუ როცა მაგალითად შენ არიან ადამიანები, რომელსაც თავისი თავი გამხდარი არ ახსოვს საერთოდ და იმ ადამიანს მოსთხოვო, რომ შენ გქონდეს რკინის ნებისყოფა და დაიკელი და მე თან ისე შეინარჩუნე ეს დაკლებული წონა, რომ არაფერი არ დაეხმარო შენ ორგანიზმს, მაშინ როცა მისი ორგანიზმი ძალიან ბევრ რამეს გააკეთებს, ბევრ ჰორმონს გამოიმუშავებს და ბევრ ნეიროტრანსმიტერს, რომ ხელი შეუშალოს წონაში კლებაში და ეს აქედან არაფრით არ დაეხმაროს, ძალიან ძნელია. აი ამიტომ წონაში კლებაზე, ამიტომ ფოკუსირდები, რომ გქონდეს მტკიცებაზე დაფუძნებული ცოდნა, როგორ უნდა დავიკლოთ ეფექტურად, როგორ უნდა შევინარჩუნოთ.
ხო და კიდე ანუ ვაკეთებ მოკლედ ძალიან დიდ და ყოვლის მომცველ კურსს ნუ ინგლისურად რა თქმა უნდა წონაში კლებაზე და აქ ამ ვიდეოებში გიზიარებთ იმას, რასაც უცხოური ბაზრისთვის ვაკეთებ და ამ ყველაფერს თქვენთვის ქართულად, რასაც ქართულად ვიდეოს ვაკეთებ უფასოდ, რა თქმა უნდა, რაც უფასოდ არ იქნება ინგლისურ კურსში და უფასოდ არ იქნება უცხოელი მომხმარებლებისთვის, მაგრამ ქართველებისთვის ეს აქ ყველაფერს ის ცოდნა და ის საიდუმლო რაც მედიცინის ძალაა, ხო? ამას ყველაფერს ვაკეთებ უფასოდ და რა ვიცი, ეს ჩემი აზრით ძალიან დიდი საქმეა, რომელთაც შეიძლება რომ ხელი შეუწყო, მოკლედ, თუნდაც აქ ჯანმრთელობის განვითარებას და ძალიან ბევრ დავეხმარო იმ ადამიანს, ვისაც აწუხებს ჭარბი-წონა. ხო, აი ამიტომ ჭარბ-წონაზე ამიტომ არის რომ ფოკუსირებული ვარ, იმიტომ რომ და ეხლა რასაც გაწვდით, თუნდაც ასე ორგანიზებულად არ არის წიგნებში, ანუ ვერ წაიკითხავთ ამას წიგნებში და თუნდაც ის რომ ანუ აი ამას რასაც რა ინფორმაციასაც გაწვდით ხოლმე უკან უდგას რამდენიმე როგორც მინიმუმ თითო საკითხს უდგას ხოლმე რამდენიმე საათიანი კვლევა იმ კვლევების რომელიც ამ თუნდაც საკუთარ დაამატზე ან ნებისმიერ თქვა დაავადებაზე და ესე არსებობს ანუ ისე არ ვაკეთებ რომ თქვა copy paste-ით ავიღო რაღაცა ერთი წიგნიდან და ეს გადმოვწერო ესე არ არის ძალიან ბევრი კვლევის წაკითხვა მიწევს ძალიან ბევრი შეჯამების გაკეთება და მერე მოტანა ანუ ეს არის გადამუშავებული ინფორმაცია რომელიც ესე მზად წიგნებში არ არის ხო, ამიტომაც არის კიდე ჩემი აზრით მნიშვნელოვანი და მე ძალიან გამიხარდება. აი უკვე იყო ეს კომენტარი რომ აი რაც გისმენთო დავიკელიო და გახარებული ვარო და ძალიან გამაბედნიერა სხვა შორის მაგ კომენტარმა, როცა ვხედავ რომ ადამიანებს რეალურად შედეგი აქვთ, რომ მით უმეტეს და რაღაცით ეხმარები ადამიანს და მით უმეტეს როცა ადამიანი გრძელვადიანად კმაყოფილია, ეგ ყველაზე მთავარი მგონია. აი, ეხლა გადავიდეთ მოდი იმაზე, საქმეზე და საქმე არის წინა დღეს განვიხილებ top 5 საკვები დანამატი წონაში კლებისთვის, ეხლა მეორე 5-ს განვიხილავ. ესეთი არის CLA ანუ conjugated linolenic acid ესეთი საკვები დანამატია ეგრე შეიძლება მოძებნო პირდაპირ რა თქმა უნდა Amazon-ზე და CLA ესე ქვია ანუ ვინც თქვა ინგლისურთან არა ისე CLA ჩვენთვის რაც არის C C L და A. ხო, და ეგ არის ცხიმოვანი მჟავა, რომელიც ხორცში, რძის პროდუქტებში არის ზოგადად და მნიშვნელოვანი არის რითი, რომ ცხიმების წვას აძლიერებს. ანუ ცხიმების წვას აძლიერებს იმ ფერმენტებს აქტიურებს, რომელიც ცხიმების წვაზე არის პასუხისმგებელი. მაგალითად, ჰორმონ-სენსიტიური ლიპაზა ქვია, ესეთი ფერმენტია, რომელიც წვასაც აძლიერებს, რომელიც აძლიერებს ცხიმების წვას. და საკმაოდ კარგადაა შესწავლილი მოკლედ მისი ეფექტი, რომ ცხიმების წვას ხელს უწყობს, არის კვლევები ჩატარებული, რომლის მიხედვითაც აი 12 კვირის განმავლობაში და მეტ ხანსაც იღებენ ადამიანები და მნიშვნელოვნად აძლიერებს ცხიმების წვას მარტო დიეტასთან შედარებით და საკმაოდ ბევრი კვლევებია, თუმცა ზოგი კვლევით უფრო კარგად აკლებინებს, ზოგი კვლევით ნაკლებად კარგად, მაგრამ ჯამში ეფექტურობა აქვს ყველა კვლევაში თითქმის საკმაოდ კარგი. ამიტომ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულად ითვლება განსაკუთრებით ვისთვის არის CLA ეფექტური არის ვისაც ბევრი წონა აქვს დაკლებული, რადგან იმ ადამიანებში უკეთესად აქტიურებს ცხიმების წვას, ვისაც ბევრი ცხიმი აქვს ორგანიზმში და ასევე ადამიანები როცა კალორიების დეფიციტში არიან, მთავარი პრობლემა არის ხოლმე რომ კუნთები არ დაიწვას. ანუ ჩვენ ცხიმთან ერთად გვეწვის კუნთებიც, როცა წონაში ვიკლებთ და კუნთები რომ არ დაიწვას და ეგ არის ერთ-ერთი მთავარი ისე პრობლემა. შესაბამისად ეს CLA ასევე ამცირებს კუნთების წვას.
ამცირებს ცხიმის ახლად წარმოქმნას კუნთებისგან, გლუკოზის ახლად წარმოქმნას კუნთებისგან და ამიტომ არის რომ კუნთებს ზოგავს მოკლედ მაშინ როცა წონაში იკლებ და ეგ ძალიან დიდი რამეა როცა კუნთები არ იწვის. დოზირება არის დაახლოებით 3-6 გრამი და უმეტესად გაყოფილია ხოლმე 2-3 ჯერზე დღის განმავლობაში და უმეტესად მიიღება საკვებთან ერთად, განსაკუთრებით ცხიმიან საკვებთან ერთად კარგად შეიწოვება. საშუალო კურსი არის 12 კვირა, თუმცა 1 წლამდე შესაძლებელია მისი მიღება და შესწავლილია 1 წლამდე. ხო, რამე მნიშვნელოვანი უარყოფითი და უსაფრთხოების პრობლემები არ აქვს. არის კვლევები ზოგან რომელშიც მიიჩნევა რომ ცოტა შეიძლება ცუდი ქოლესტერინის დონე გაზარდოს სისხლში, მაგრამ კონტროვერსიულია ეგ კვლევები, ანუ არ დასტურდება მაინც და მაინც რომ და განსაკუთრებით ეგ იმ ადამიანებში არის, ვინც ძალიან მაღალი დოზებით ხანგრძლივი დროის განმავლობაში იღებს. ანუ ამ დოზით 3-6 გრამი დღის განმავლობაში 12 კვირა, როგორც წესი, ეგეთი ქოლესტერინზე არ მოქმედებს მოკლედ. და რა დროს არ შეიძლება, არ არის სასურველი, თუ ადამიანს აქვს დიაბეტი სიფრთხილით ინიშნება, მაგრამ შესაძლებელია და ასევე გამოხატული დისლიპიდემია თუ აქვს, ძალიან მაღალი ქოლესტერინი თუ აქვს, მაშინაც სიფრთხილით ინიშნება, თუმცა ორივე შემთხვევაში შეიძლება, მაგრამ სიფრთხილე საჭიროა მოკლედ, ყურადღება საჭიროა. სიფრთხილეში რა იგულისხმება? მონიტორინგი, რომ მაგალითად დაიწყო, თქვა დაბალი დოზით მიიღება, რამდენიმე პერიოდის განმავლობაში დააკვირდა, რომ აი ხო არ არის, რომ ხო არ მოქმედებს მაგალითად ლიპიდების სპექტრზე. თუ არ მოქმედებს, რა პრობლემაა? თუ მოქმედებს, მაშინ შეწყვეტა. ეფექტურობა დაახლოებით 6 დაუწერდი 10-დან, უსაფრთხოებას დაახლოებით 7 დაუწერდი 10-დან, ვინაიდან ცოტა კითხვის ნიშნები არის ქოლესტერინთან დაკავშირებით. შემდეგი საკვები დანამატი არის ქრომის პიკოლინატი. ხო, ქრომი ზოგადად ცნობილია, ქრომის პიკოლინატი ფორმაა ქრომის, რომელიც უკეთესად შეიწოვება. ქრომი ზოგადად არის მინერალი, რომელიც აუმჯობესებს ინსულინ რეზისტენტობას. ერთ-ერთი კარგად გამოხატული თვისება აქვს და იყენებენ ხოლმე ხშირად ის ადამიანები ქრომის საკვებ დანამატს, ვისაც შაქარზე აქვს დამოკიდებულება. შაქარს დამოკიდებულებას გულისხმობ სუფთა არასამედიცინო გაგებით დამოკიდებულებას, აი ადამიანს რო ტკბილი უყვარს ძალიან, მაგას გულისხმობ. რომ სულ უნდა ზოგ ადამიანს რომ ტკბილი ჭამოს და ამ ადამიანებს ეხმარება მაგის დაძლევაში, ეხმარება იმ რატო ასტაბილურებს შაქრის დონეს და არ იწვევს შაქრის სპაიკებს, შაქრის დავარდნას, გლუკოზის ქრაშს და გლუკოზის ქრაშია ერთ-ერთი მთავარი რაც ტკბილზე დამოკიდებულებას იწვევს, ასევე ინსულინის დონეს ასტაბილურებს, და ასევე ასტაბილურებს სეროტონინის დონეს. სეროტონინი ნეიროტრანსმიტერია თავის ტვინში, რომელიც ასევე მადას ამცირებს. ამიტომ ქრომს ამ მხრივ საკმაოდ კარგი მოქმედება აქვს მოკლედ, განსაკუთრებით იმ ადამიანებში, ვისაც მეტაბოლური სინდრომი აქვს, განსაკუთრებით იმ ადამიანებში, ვისაც ინსულინ რეზისტენტობა აქვს და პოლიცისტური საკვერცხის სინდრომი აქვს. ეგენი ხშირად გადაჯაჭვულია მოკლედ ჭარბწონასთან და ჯამში, ვისაც ჭარბი წონა აქვს, ქრომი და ჭარბი წონა პლუს ტკბილი უყვარს, ქრომი ხშირად ეხმარება წონაში კლებაში. ხო, დიაბეტიანებშიც ხშირად ინიშნება უპრობლემოდ, დაახლოებით არის 200-400 მიკროგრამი დღის განმავლობაში საშუალო დოზა და ქრომი პიკოლინატის ფორმით უნდა იყოს, რომ კაი ბიოშეღწევადობა ქონდეს და მეტი კვლევები არის ამ ფორმაზე ჩატარებული. საკვებთან ერთად სასურველია, რომ შეწოვა იყოს ეფექტური და ასევე კვების შემდეგ გლუკოზის სპაიკები რომ არ მოხდეს, ამისთვის მნიშვნელოვანია და დაახლოებით ინიშნება 12-16 კვირის განმავლობაში. ამ პერიოდის განმავლობაში მიიჩნევა უსაფრთხო. ძალიან მაღალი დოზა
დოზებით შეიძლება ტოქსიური იყოს თირკმელების და ღვიძლისთვის, მაგრამ ამ დოზით და ამ რაოდენობით, ამ ხანგრძლივობით, რაც გითხარით, არა და მაღალი დოზებით შეიძლება DNM-იც დააზიანოს და არ არის სასურველი, ამიტომ დაახლოებით 12-16 კვირაზე მეტი რეკომენდირებული არ არის. თუმცა მაგ პერიოდში უსაფრთხოა და რამე მნიშვნელოვანი პრობლემები არ იქნება. 6 თვემდეც ჩატარებულია კვლევები და უსაფრთხოა. და ეფექტურობაში დაუწერდი 7-10-დან, უსაფრთხოებაში დაუწერდი 6-10-დან, ვინაიდან მაღალ დოზებში არ არის აბსოლუტურად უსაფრთხო. შემდეგ საკვებ დანამატზე გადავიდეთ. შემდეგი გვაქვს რა? შემდეგი გვაქვს ბერბერინი. ხო, ან ფიქრობდი, ეს ბერბერინი გამერჩია თუ გარცინია. გარცინიაც საკმაოდ პოპულარულია, მე დავუთმობ ალბათ გარცინიასაც დროს, მაგრამ ამ შემთხვევაში ბერბერინი ვთქვათ, ბერბერინი საკმაოდ დიდი ხანია მედიცინაში გამოიყენება, განსაკუთრებით ჩინურ მედიცინაში. ბერბერის ესეთი ხე არსებობს, მცენარე, უბრალოდ, რომლის ექსტრაქტია და დიდი ხანია მოკლედ ცნობილია, ანტიმიკრობული თვისებებია, კანთების საწინააღმდეგო თვისებები აქვს და მეტაბოლიზმს აუმჯობესებს. საკმაოდ კარგი თვისებები აქვს რეალურად, იმიტომ რომ გლუკოზის დონეს ასტაბილურებს, ქოლესტერინის დონეს ასტაბილურებს, AMPK ფერმენტული სისტემა, მოკლედ, რომელსაც აქტიურებს და ერთ-ერთი მეტაბოლიზმის მასტერს ეძახიან, მასტერის გადამრთველს ეძახიან ამ სისტემას, რომელიც ენერგიის ხარჯს აძლიერებს, ცხიმების წვას აძლიერებს და ცხიმების შენახვას ამცირებს, ასევე გლუკოზის შესვლას უჯრედებში აუმჯობესებს და გლუკოზის პროდუქციას ღვიძლში, რომელსაც გლუკონეოგენეზი ქვია, ამცირებს. ანუ სრული სპექტრი აქვს, მოკლედ, რასაც შეიძლება რომ აკეთებდეს კარგი წონაში დასაკლები პრეპარატი აკეთებს და მე ძალიან მომწონს, მოკლედ, ასევე ნაწლავების მიკროფლორასაც ცვლის და ამცირებს ანთებას და აუმჯობესებს ზოგადად მეტაბოლიზმს. ასევე ლიპიდების სინთეზს თრგუნავს და ლიპოლისებრი ცხიმების დაშლას აძლიერებს. მოკლედ, საკმაოდ კარგი საკვები დანამატია ბევრი მოქმედების მექანიზმით და კვლევები არის მაგალითად, რომ გრძელვადიანად ადამიანები, რომელსაც ჰქონდათ დიაბეტი ან ინსულინ რეზისტენტობა, მათთან გლიკირებული ჰემოგლობინის დონე შეამცირა. ეგეც ძალიან დიდი პლუსია, ნიშნავს, რომ გრძელვადიანად გლუკოზა დაასტაბილურა. ძალიან დიდი რამეა რა, ანუ ეხლა ენდოკრინოლოგიური კუთხით ნამდვილად კარგი ეფექტია. ასევე ეხმარება კარგად წონაში კლებაში და ბერბერინს ადარებენ ხოლმე მეტფორმინს ხშირად. მეტფორმინი არის პირველი რიგის პრეპარატი, ძალიან ბევრ შემთხვევაში ინსულინ რეზისტენტობის დროს და დიაბეტის დროს შესაბამისად ძალიან მაგარია, მოკლედ, ბერბერინი თითქმის გვერდით უდგას მეტფორმინს, არ ვაკნინებ მეტფორმინს, არამედ მინდა ვაჩვენო ბერბერინი რამდენად ეფექტურია, თუმცა რა თქმა უნდა, მეტფორმინის შემცვლელად ბერბერინი არ უნდა გამოიყენოთ, მაგრამ შესაძლებელია განიხილოს, ან თვითნებურად არ უნდა შეცვალოთ, მაგრამ ადამიანმა წონაში კლებისას შესაძლებელია განიხილოს, იმიტომ რომ მართლა მაღალი ეფექტურობა აქვს ძალიან. ხო, კიდე LDL-ი ან ცუდი ქოლესტერინის დონეს ამცირებს, კარგი ქოლესტერინის დონეს ზრდის, ანუ HDL-ს, ამ ხრივაც კარგია. ნუ ახლა უსაფრთხოებაზე ესეთი არაფერი არ აქვს, აქ პრობლემები. დიარეა, შეკრულობა, ფაღარათი შეიძლება გამოიწვიოს, ან სპაზმი ნაწლავების, არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ, მაღალი დოზებით. წამალს შორის ურთიერთქმედებაში გვაქვს ცოტა, რომ სტატინებთან შეიძლება ურთიერთქმედება ქონდეს და სხვა დიაბეტის წამლებთან და ჰიპოგლიკემია გამოიწვიოს, ან დაბალი შაქრის დონე შეიძლება გამოიწვიოს, რითიც რაც პრობლემა იმ ხრივ არის, რომ დაბალი შაქარს თავის სიმპტომები აქვს და შეიძლება ადამიანმა თავი იგრძნოს სუსტად და ეგ არის. ამიტომ თუ დიაბეტის სხვა წამლებსაც სვავთ, ფრთხილად სიფრთხილით და ექიმის რეკომენდაციით უნდა
დალიოს ასევე ერთი გასათვალისწინებელი ის არის რომ CYP ფერმენტულ სისტემაზე მოქმედებს ღვიძლში და შეიძლება სხვა წამლების მეტაბოლიზმზე იმოქმედოს როგორც წესი რამდენიმე სხვა წამლის ეფექტი შეიძლება გააძლიეროს ამიტომ არის რომ ხანგრძლივად არ გამოიყენებენ სტანდარტული დოზა არის 500 მილიგრამი 2-3 ჯერ დღეში და ძირითადად საკვებთან ერთად რათა საჭმლის მომნელებელი სისტემის მხრივ არ ქონდეს სიმპტომები და ბერბერინის HCl ფორმა ან პიპერინთან ერთად ფორმით მიიღება, რადგან მის ბიოშეღწევადობა დაბალია და ეგ ორი ფორმაა, როცა ბიოშეღწევადობა გაძლიერებული აქვს. რეკომენდირებული დოზა არის დაახლოებით 12 კვირა, შეიძლება მეტი ხნის განმავლობაშიც მიიღება, ოღონდ შესვენებები ჭირდება 2-4 კვირის განმავლობაში და 6 თვემდე შეიძლება გაიზარდოს. ეფექტურობაში დაუწერდი 8-იანს, უსაფრთხოებაშიც დაუწერდი 8-იანს, რადგან, რავი, ჩემთვის ერთ-ერთი ფავორიტული საკვები დანამატია, მოკლედ, რაც შეიძლება იყოს წონაში კლებაში. შემდეგ მე ეს მე-9 გამოდის უკვე, ხო, მე მგონი მე-9-ით განვიხილავდი ხო, ანუ ესე იგი მე-6-ე იყო ეს რამე არ გამომჩეს, გადავხედო აბა ერთი აქეთ რა ხდება. ესე იგი ჩვენ უკვე განვიხილეთ რა მე-6-ით განვიხილეთ CLA, მე-7-ით განვიხილეთ ქრომი, განვიხილეთ მე-7-ით, მე-8-ით განვიხილეთ ბერბერინი, კი ბატონო და ხო, ეხლა უნდა განვიხილოთ მე-9. მე-9 არის ვაშლის ძმარი, ვაშლის ძმარზე შევჩერდი, იმიტომ რომ საკმაოდ, პოპულარულია ჯერს ერთი, მეორეც ერთი კიდე მართლა ბევრი კვლევები აქვს და აი ჩვეულებრივი ძმრისგან განსხვავებით ვაშლის ძმარს აქვს მართლა მნიშვნელოვანი ეფექტურობა წონაში კლებაზე, ამიტომაც განვიხილავ ვაშლის ძმარს. აცეტატის მჟავას შეიცავს ვაშლის ძმარი, რომელიც აქტიური ინგრედიენტია. ხო, ვაშლის ძმარი როგორ მიიღება? მიიღება ვაშლზე სოკოების და ბაქტერიების მოქმედების შედეგად, მის ფერმენტაცია ხდება და წარმოიქმნება მჟავა, რომელსაც შეიცავს აცეტატის მჟავა შეიცავს და ეგ არის მისი ეფექტური კომპონენტი. ხო, რას აკეთებს? რამდენიმე მნიშვნელოვანი მოქმედება აქვს, მადას ამცირებს, ასევე სისხლის შაქრის დონეს აწესრიგებს და ასევე ნახშირწყლების შეწოვას ამცირებს, გლუკოზის შეწოვას ამცირებს. ეხლა ვთქვათ რას როგორ აკეთებს, პირველ რიგში ნერვულ სისტემაზე მოქმედებს და კუჭის შეკუმშვების რაოდენობას ამცირებს, მოკლედ ან შეკუმშვების ძალას და ასე კუჭის დაცლას ამცირებს, ეს ერთი, მეორე არის რომ ლიპაზას ინჰიბირებას ახდენს, ამილაზას ინჰიბირებას უბრალოდ უკასრავად, ამილაზას ინჰიბირებას ახდენს, ამილაზა არის ნახშირწყლების დამშლელი ფერმენტი, რომელიც ნახშირწყლებს შლის შაქრებად და ნახშირწყალს რო იღებ, შაქრებად აღარ გადაიქცევა ის და უფრო დიდი დრო დაჭირდება რომ გადაიქცეს და ამიტომ ამცირებს შაქრის შეწოვა. შაქრის შეწოვის შემცირება ნიშნავს რომ უფრო ხანგრძლივად გრძნობს ადამიანი თავს დანაყრებულად და თან გლუკოზის სპაიკი არ ექნება, ამ გლუკოზის სპაიკი და მე ქრაში არ ექნება და ადამიანს არ მოუნდება, აი დაგვრეული ხარ შეიძლება რომ აი საჭმელს რო შეჭამ და რაღაც პერიოდის მერე უზომოდ გინდა შაქრიანი, ტკბილიანი რამე ჭამო. აი ეგ არის რეალურად გლუკოზის ქრაში, რომელიც გლუკოზა ავარდა, მერე უცებ ჩამოვარდა და აი რო ჩამოვარდა შენ ორგანიზმს უნდა გლუკოზა. აი ამეების პრევენციას ახდენს. ასევე AMPK ფერმენტული სისტემის აქტივაციას ესეც ახდენს და ინსულინ რეზისტენტობას აუმჯობესებს, ინსულინის გრძნობელობას აუმჯობესებს და გლუკონეოგენეზს ამცირებს, ანუ ცხიმების ისე ნახშირწყლების წარმოქმნას ამცირებს ცხიმებიდან და ცილებიდან და GLP-1 ჰორმონის დონეს ზრდის, რაც ნიშნავს, რომ სისავსის შეგრძნებას და ნაყროვანების შეგრძნებას აძლიერებს. ანუ
სუპერ მოქმედება აქვს მოკლედ ამასაც და ლიპოგენეზს კიდე თრგუნავს და ცხიმების წვას აძლიერებს ოღონდ ეს ყველაფერი ეს ფუნქციების ხო იდეალურია როცა აღწერ მაგრამ რამდენად ეფექტურად აკეთებს ამებს ეს მეორე საკითხი ანუ ძალიან ძლიერად არ აკეთებს რა თქმა უნდა ამას თორე ეს იქნებოდა ოქროს წამალი უნივერსალური რომელიც აუცილებლად გააკეთებდა მაგრამ რაც თქვი მაგებს აკეთებს ცოტ-ცოტათი მაგრამ ყველაფერს აკეთებს მოკლედ ხო ეხლა უარყოფითი მხარე რა აქვს და დადებითი რა აქვს დადებითი აქვს რომ ადამიანები ჭამამდე სვავენ დაახლოებით 1 ან 2 სუფრი სკოლზე წყალში გახსნილი წყალში გახსნა მნიშვნელოვანია გვერდითი ეფექტები რო აიცილოთ დავიდან წყალი უნდა იყოს დაახლოებით 250 მილილიტრი ანუ 1 ჭიქა რა და წყალთან ერთად უნდა დალიოს ადამიანმა დაახლოებით 15-30 წუთით ადრე ჭამამდე და ამით ერთი რომ ასეთ დროს ამ გლუკოზის ავარდნას ხელს შეუშლის, ასევე კუჭის დაცლას ხელს შეუშლის, ასევე ნაყროვანების გრძნობას გაგიჩენ, მოკლედ სუპერ თვისებები აქვს ნამდვილად ძალიან კარგია უარყოფითი რა აქვს შეიძლება კუჭის გაღიზიანება გამოიწვიოს შეიძლება ემალის ეროზია კბილზე გამოიწვიოს ამიტომ წყალში გახსნა აუცილებელია პირდაპირ სვავს ხოლმე ზოგი და პირდაპირ დალევა მაგიტო არ არის რეკომენდირებული და საყლაპავით შეიძლება გააღიზიანოს ამიტომ ჯობია რომ მოკლეს წყალთან ერთად და წყალთან ერთად პრობლემა არ იქნება ეს ხო ნუ კარგი იქნება თუ გაყოფ ორზე მაგალითად ორი კვების წინ თითო სუფრის კოს წყალში გახსნის მიიღებ კვებამდე 12-16 კვირა ძირითადად დოზირება შესაძლებელია მეთხანს ადამიანები არიან რომლებიც წლების სვავენ თუმცა შეიძლება რომ მან ცოტა ისინი კითხვის ნიშნები იყოს ესეთი ხანგრძლივი მოქმედების შედეგად შესაძლებელია კუჭის გაღიზიანება გამოიწვიოს კუჭის დაზიანება გამოიწვიოს მოკლედ არის კითხვის ნიშნები და ამიტომ მე ეგეთი ხანგრძლივობით არ გავუწევდი რეკომენდაციას დაახლოებით არის ასევე ეს კაფსულირებული ფორმით, კაფსულირებული ფორმა შეესაბამება როგორც წესი ერთი კაფსულა ერთ კოს შეესაბამება ხოლმე ძმარს და ვისაც ნაკლები გვერდითი ეფექტები უნდა ის კაფსულირებული ფორმას იღებს ხოლმე, მაგრამ ანუ ეს თხევადი რა თქმა უნდა უფრო იაფი ღირს და ნებისმიერ განიყიდება მოკლედ და ამიტომ ძალიან ის არის პრაქტიკულია რა ხო შესაძლებლობები ჭირდება 1-2 კვირა თუ ხანგრძლივად იღებთ თქვათ ყოველ 3 თვეში ერთხელ 2 კვირით მაინც რომ შეისვენოს ადამიანმა დაახლოებით 8.5 შევაფასებდი ეფექტურობას არ რვიანით ალბათ რვიანი თუ სადაც ბერბერინი რვიანი აქ ესეც რვიანი იყოს და უსაფრთხოებას აქაც რვიანი შევაფასებდი იდეალური არ არის ვინაიდან კუჭის გაღიზიანება შეიძლება გამოიწვიოს მაგრამ კარგია და მეათეს ვიტყვი ომეგა-3-ზე ძალიან ბევრი მაქვს ნასაუბრები და ამიტომ დეტალურად არ ვისაუბრებ ომეგა-3-ზე, მაგრამ ძირითადად რაც უნდა ითქვას არის რომ ანთების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს, ძლიერი ანტიოქსიდანტური მოქმედება აქვს, ჩვენი ნეირონების და უჯრედების ნერვული უჯრედების მემბრანის შემადგენლობაში შედის და ჩვენი თავის ტვინისთვის გვჭირდება, ასევე ლიპოლიზს აქტიურებს, ან ცხიმების დაშლას აქტიურებს, PPAR ალფა ფერმენტი ქვია, რომელსაც აქტიურებს და ეგ ცხიმების დაწვას აუმჯობესებს, ასევე ლეპტინის სენსიტიურობას აუმჯობესებს, რაც გრძელვადიანად ადამიანს ნაყროვანების გრძნობას აძლევს და აი მუდმივად რო შეათ ხოლმე განსაკუთრებით ჭარბწონიან ადამიანებს, აი მაგას ებრძვის მნიშვნელოვნად, ასევე ანთების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს ორგანიზმში, მიტოქონდრიის ფუნქციას აუმჯობესებს და ერს და ენერგიის ხარჯვას და ენერგიის მობილიზებას ორგანიზმში, ამიტომ ჯამში ერთ-ერთი საუკეთესო საკვები დანამატია, მოკლედ ამიტომაც შევიყვანე, ასევე ლიპიდების სპექტრს აუმჯობესებს, ქოლესტერინს, ანუ ქოლესტერინს ამცირებს და ცუდ ქოლესტერინს, LDL-ს და HDL-ს კიდე ზრდის, ანუ კარგ ქოლესტერინს. შესაბამისად, ძალიან ექსტენსიურადაა შესწავლილი, მოკლედ, ბევრი კვლევები აქვს ძალიან ომეგა-3-ს, ერთ-ერთი ყველაზე კარგად შესწავლილი პრეპარატია და სტაბილურად, მუდმივად ადასტურებს ეფექტურობას, მოკლედ
ძალიან ბევრ დომენში რა, როგორც ანთების საწინააღმდეგო, როგორც ეს ნეოტროპული, როგორც ტვინის მკვლევარი, გულსისხლარო სისტემის გაუმჯობესების, როგორც ქოლესტერინის დამწევი და ასე შემდეგ. ანუ და მადის დაქვეითებაში შეიძლება თავისი როლი ქონდეს. წონში კლებისთვის ეს არ არის როგორც საუკეთესო საშუალება, ეგ ტყუილი იქნება, მაგრამ როგორც დამხმარე საშუალება ნამდვილად კარგია. ეფექტურობაში დაუწერდი ალბათ 5 ან 6, უსაფრთხოებაში დაუწერდი კაი 9-ს ან 9.5-ს. ძალიან უსაფრთხოებაში პრობლემა არ აქვს და 1-დან 2 გრამამდე მიიღება დღის განმავლობაში, 1 წლამდე უსაფრთხოა, ხანგრძლივად მიიღება, არის კვლევები, სადაც 3-4 წელიც იღებენ ადამიანები და უსაფრთხოა, ანუ სტაბილურად აჩვენებს რა მაღალ უსაფრთხოების სპექტრს და ეფექტურობას, ამიტომ ჯამში ძალიან დადებითად შევაფასებდი ომეგა-3-ს, თუმცა აი სისხლის გამათხიერებლებთან ერთად სიფრთხილით ინიშნება, რადგან სისხლდენის რისკი შეიძლება ქონდეს, მაგალითად ვარფარინთან ერთად, მაგრამ ეგეთი შემთხვევები იშვიათია და ისიც მაღალ დოზებში ხდება. ამ დოზებში 1 და 2 გრამში როგორც წესი არაფერი მნიშვნელოვანი პრობლემა არა. რო იყიდით, უნდა ეწეროს, რომ EPA და DHA-ის ის არის კომბინაცია აუცილებლად და 500 მგ-ს უნდა შეიცავდეს თითოეულ მათგანს როგორც მინიმუმ. 1-დან 2 გრამამდე მიიღება დღის განმავლობაში, საკვებთან ერთად მიიღება როგორც წესი, რადგან უკეთესად იქნეს შეწოვილი. ხო, კითხვა არის ხოლმე, რომ ეს თავის კალორიები თუ აქვს კი თავის კალორიები, 9 გრამი აქვს 9 კალორია აქვს 1 გრამზე, როგორც ჩვეულებრივ ცხიმს, ან ცხიმის კალორიულობა აქვს, ჩვეულებრივ ამბავია ეგ. ხო, მაგრამ ის რო თქვას, რომ ადამიანმა რომ ახლა ომეგა-3 სვავდა ეს საჭმელად ხო არ მოიხმარება და თუ ნამდვილად მოიხმარება როგორც მედიკამენტი, ან მედიკამენტის ფუნქცია ექნება თუ უბრალოდ ორგანიზმი შეიწოვს და დაწვავს, ხო? როგორც საკვებს. არა, როგორც საკვებს არ შეიწოვს და არ დაწვავს, როგორც ბიოლოგიური აგენტი, როგორც მედიკამენტი ასეთი ეფექტი ექნება. ასე რომ ეგ კითხვა ლეგიტიმურია, მაგრამ პასუხი არის, რომ ეფექტი ექნება მოკლედ და მაგაზე არ უნდა ვინერვიულოთ. ხო, აი ეს იყო პრინციპში რის თქმაც მინდოდა. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ. მადლობა ინტერესისთვის.